რასიზმარი ვნახე წუხელ, ჩაეყლაპა გველსა მთვარე. სიტყვა ტკბილად მოუბრისა გამხდარიყო შხამი მწარე. საქართველო დაეფლითათ და დაეგდოთ მგლოვიარე. არც არავის ადარდებდა ვაზი, აღარ მსხმოიარე. დავდიოდი და ვტიროდი ყველა ზიზღით დამცინოდა. იქ მევახშე ფულს ითვლიდა, იქ ჯამბაზი გაჰკიოდა. ხალხს ტანჯავდნენ და მის ნაგვემს ხეულს ყროლი ასდიოდა. შიშისაგან გაფეთრებულს აღარც წყინდა, არც ტკიოდა. სიკეთისთვის გამრჯე კაცებს ეჭვის გესლით აფურთხებდნენ. ლიქნელებსა და ზარმაცებს ვარსკვლავებად აკურთხებდნენ. სარკის წყინდად სიმართლის მთქმელს შენ ვინ ხარო არ უსმენდნენ. ღალატობდნენ ყველას და არაფერს არ უთმენდნენ. შველად გამოგზავნილ წმინდანს სწამლავდნენ და სისხლს უშრობდნენ. წინა ბატონს დასცინოდნენ, ახალ ბატონს შვილს უთმობდნენ. კერძო კერპად გაეხადათ და საერთოს არ დარდობდნენ. ისევ წამხედურად იყვნენ და თავისას არას ცნობდნენ. მრუში ქალი არაკაცებს ამართლებდა, უცინოდა. ეგონა რომ იმად გვერდზე თავად სჩანდა ურცხვინოდა. ერთი ღამეც არ უნდოდა უსიამოდ ულხინოდა. უცელს დანით იფხიკავდა რომ ეარა უშვილოდა. უბადებელ ბავშვთა გვამთა დაჩეხილი ნაწილები. ნაგავ საყრელებზე ყარდა ჩვენი ცოდვით ნატირები და სამოთხის სადარ მიწას ეცლებოდა ნაპირები. რაც გრჩებოდა ისიც ხვისას გადაგვეცა ნაპირები. ქალაქის შეყრილ კანონმდებლებს ეღალატათ სოფლისათვის. მუდამ შველას პირდებოდნენ იქ დაღრილი ოფლისათვის. თვითონ შემოტანილს ჭამდნენ ქართულ გლეხის ოხორისათვის. ვერადავერ მიეშველენ თავად ვალში ფორთხვისათვის. სიტუტუცე გამხდარიყო უწიგნურთა ახალ ჩვევად. წყელ შუშაზე მიშტერება აზროვნების შემცვლელ შვებად და უზრდელი ახალგაზრდა უფროსების გულის მკვლელად. ვეღარც კაცად ივარგებდა და ვერც საქართველოს მცველად. გაეურჩა შვილი მამას, დაემდურა ცხვარი მწყემსა. ჰიპნოს მქროლმან ყაყაჩოთი მიუნაბა თვალის ზევსა. ქვეყნად კაცი აღარ დარჩა, რცხვენით ამხედველი ღმერთსა. ბუნებაც კი უცნაურად დაეჯაბნა სიყვითლესა. მას რა უქნათო ყველა რიხით და სუხილით კითხულობდა. ეს სიტყვების სხვას ეხება მე არაო ფიცულობდა. მეც მაგ შტერებს შორის ვიყავ, გულის გონი მიმრულვოდა. დავცხოვრობდი ცხოველივით უსულოდ და გულოდა. მაშინ გასწყდა ჩვენზე ზეცა, გრგვინვამ დაგვრცა შიშის ზარი. ჩვენს მიწაზე დაეჯახა ურჩხულების დიდი ჯარი. მეზობლებმა გადაგჯეგეს და წაგვლიჯეს ყველა არი. ქალ ბავშვიც კი დაგვიხოცეს, დაგვიყენეს სისხლის ზღვარი. ვინც კაცობას შერჩენოდა, იმან ომი არ იცოდა. ქალაჩუნა ევროპელი შიშისაგან გაჰკიოდა. მეგობრების ყალბი გუნდი შეშფოთებით დაგვრცინოდა. ქართველების გალაჩრებას კავკასია დასტირო. აღარ იყო საქართველო, დაეგლიჯა ტყვავებს ლომი. დასჯის მერეც კი ისმოდა ცად ზრიალი ჩვენზე წყრომის. არსად სული არასჩანდა ჩვენი შეცოდების მდომი. ვინც გადარჩა დაუტოვეს უფლებები ხოხვა ძრომის. გაღვიძებას ვლამობდი და ვხდებოდი რომ ცხადში ვიყავ. მერჩივნა რომ მოგეკალე ამის ნახვას ჩემო მიწავ. რა გიქენით, რა გვიქენი, ვეღარც გკოცნი, ვეღარც გფიცავ. აღარც იმის ძალი დამრჩა, რომ დაგფირდე რომ დაგიცავ. რასიზმარი ვნახე წუხელ, ან დაიქნებ ცხადი იყო. გულის გონის წინასწარი გაფრთხილება რამე თითქო. იმისთვის რომ ლექსად მეთქვა, რასაც ვფიქრობ, რასაც ვშიშობ. აგვიხდება თუ არაო გევედრებით არა. რასიზმარი ვნახე წუხელ.